დღეს მოგიყვებით ველოინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ბრენდის Specialized-ის შესახებ. იცოდით, რომ ეს ბრენდი სამთო ველოსიპედების პიონერად ითვლება? ეს ბრენდი 1974 წელს მაიკ სინიორდმა ჩამოაყალიბა კალიფორნიაში. თავდაპირველად მან დაიწყო ნაწილების იმპორტი და თვითონვე ქმნიდა პროდუქციას. 1981 წელს Specialized-მა გამოუშვა პირველი სერიული მთის ველოსიპედი Stumpjumper-ი. ეს ველოსიპედი იმდენად პოპულარული იყო, რომ დღემდე გამოდის მისი განახლებული ვერსია. 2000-იანების დასაწყისში Specialized-ი სერიოზულ ფინანსურ კრიზისში იყო, დიდი კონკურენციისა და წარმოების პრობლემების გამო. 2001 წელს ტაივანურმა ბრენდმა მერიდამ იყიდა Specialized-ის 49%-იანი წილი. ამან კომპანიას ახალი ინვესტიცია და წარმოების გაფართოების შესაძლებლობა მისცა. მერიდას მხარდაჭერით Specialized-მა შეძლო დაბრუნება მსოფლიო ველოინდუსტრიაში. დღეს Specialized-ი კვლავინდებურად დამოუკიდებელი ბრენდია, მაგრამ მერიდა მისი უმსხვილესი პარტნიორია. ამ ბრენდის ველოსიპედები იწარმოება ტაივანსა და ჩინეთში უმაღლესი ხარისხის მასალებით. ამ ბრენდს ყავს გამორჩეულად პოპულარული მოდელები. S-Works Tarmac-ი საგზაო ველოსიპედი, Epic-ი სამთო მოდელი და Turbo Levo ერთ-ერთი საუკეთესო ელექტროველოსიპედი. აუცილებლად დაგვიწერეთ კომენტარში ყოლია თუ არა Specialized-ის ველოსიპედი და შემდეგი რომელი ველო ბრენდის ისტორია შემოგთავაზოთ.